შეხიხიდექინათ, მიბდენით დაათვალიერეთ, ფული შედახდა და გავიწყდით. მიბდენით. მე თქვენ გიცნობთ, ჩემ და ქალს მიყიდეთ სახლი, სულ ფული გინდათ. კიდევ ილაპარაკებთ, მიბდენით, თუ დათვალიერება გინდათ. რა კარგი სახლია, ამას ვეჭველი ვიყიდი. ზარის ხმა, ვინ მირეკავს? გოგო, როგორ ახარ? დღეს რა წავიდეთ მე და ჩემი ოჯახი პიკნიკზე და წამოყვები, წამოიყვანე შენი ოჯახიც. კარგად გავერთობით. აა, ნინო, შენ ხარ? კი, აუცილებლად წამოვართ მე და ჩემი ოჯახი პიკნიკზე. კარგი, მაშინ გაემზადე. მოვედი კაცო, გამოვიპრანჭო ეხლა. შემსარკესთან. ცოტა ხნის შემდეგ. ესეც ასე გამოვიპრანჭე. ეხლა წავალ გოგას ვეტყვი რომ გაემზადოს. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ახალ ამბებს და დღეს ტრუმპი საქართველოში ჩამოვიდა და საქართველოს დათვალიერება ისურვა. დღეს კი დაგემშვიდობებით ნახვამდის. ტრუმპი ჩამოდის, რა მაგარია, ეს სიგარეტიც ჩაიწვა. წავედი, გადავაგდო. რა მჭის ბიჭო, ექიმთან უნდა მივიდე. სვენა, როგორ მეფმება? ვახ. გოგა, გაემზადე. და რატო ეწევი სახლში სიგარეტს და ჯერ ესეთი რატო აგდებ ძირს? უი, ძირს დავარდა. მე ჩემი თავი კალათბურთელი მეგონა და ნაგავში ჩაგდება მინდოდა. ჰა-ჰა-ჰა. უი, ჩაცმულ ხარ შენ. მეც დროზე გავემზადო, აღარ დავაგვიანოთ. ისე ნიკას მეგობარი და მისი ოჯახი მოდის, ჩემი ძმაკაცია, მაგის მამა და დავლევთ ერთად. რა დალან კაცო, იქ დასანევად კი არ მიდივართ. გავაფრერინებთ ეს კაცი. კაი, ჩავიცმე. უფ, გათენდა, არ დგე, გუშინ დედამ მითხრა რომ ხوار პიკნიკზე მივდივართო. წავალ, ჩემ მეგობარს დავურეკავ და ვეტყვი, რომ არ დაავიწყდეს და წავალ, ბურთს წავიღებ და გავერთობით. უი, გონი, ბურთი წინა სახლში დამრჩა. ნიკა, გაიღვიძე შვილო, არ მინდოდა შენი გაღვიძება. ხო იცი დღეს პიკნიკზე მივდივარ. მიდი, დაურეკე შენ მეგობარს, რომ წამოვიდეს. ხო, დედა, ეხლაც ზუსტად მაგას ვაპირებდი, არ დაავიწყდეს. რა ვიცი მე. დედა, ერთი შეკითხვა მაქვს. მანქანით მივდივართ თუ ტაქსი უნდა გამოვიძახო? მანქანით, შვილო, მამა შენი წაგვიყვანს. რა თქვინა ტაქსი, მანქანა ხო ყავს? თუ გინდა შენ შენ მეგობარს გაყევი და გაერთობი გზაში. რავი, შენი აზრია, თუ გინდა გაყევი შენ მეგობარს. მართალი ხარ დედა, უნდა გავყვე, გზაშიც გავერთობით, არ მოვიწყენთ, ერთად წავალთ, შენ და მამა ერთად წადით და მე ერთმანეთს შევხვდეთ. წავედი? ხო, ნიკოსაც და. ნიკა, თავის მეგობარს ჩაუძე მანქანაში, ერთად წავალთო. კარგი. ცოტა ხნის შემდეგ მოვედით, გადმოდი. კარგი, გადავალ. ბუთი, წამოიღე. არა, დამავიწყდა რომ მეყიდა. ის ბურთი სახლში დამ. ადევიშეს, არ გჭირდება ბუთი. აი, ჩვენც მოვედით. უი, რა კარგია, მოდი დაჩეკით. რა შედი გოგა, როგორ ხარ? კარგად ბიჭო, ხმასაც დაკარგ. რავი, რაგბის თამაშზე ვიყავი, ბევრი ვიყვირე და იქ დავკარგე ბიჭო. აა, გასაგებია. თუ ახალ ამბებს არ უყურე? ტრამპი ჩამოვიდა საქართველოში. ხო ბიჭო, ვიცი რა მაგარია, ე. ხო, წასვლა მინდოდა, მაგრამ ხომ არ გადავდევნით შეხვედრას? უი, შვილო, შენ რო არ მინახი ხარ? ლუკა, მოდი გნახო. როგორ ახარ რა შვილი? კარგად ვარ ძია, შენ როგორ ახარ? მეც კარგად. კარგად გაერთეთ, აბა. წვადებიც მალე იქნება. ეხლა შევწვავთ და. წამო ბიჭო, წავიდეთ. წვადები შევწვათ. მანქანაში მაქვს ხორცი და ამოვიტანო. ხო, კარგი, მოვდივარ. მოვიკიო ცოტა გოგო. უფ, გოგო, აბა რა შვები, როგორ ახარ? ხელი როგორ აგაქ, აბა ავარიაში რომ უყევი, ამდენი ხანი არ მინახი ხარ, ვეღარ გკითხე. რავი გოგო, ავარიაში რომ უყევი, ერთი ხელი აღარ მაქვს. მომაჭირესგან ის ძალიან ცუდად იყო, ვეღარ განაგრძობდა. და ჩემი ერთი ხელი აი ცოტა თავდა რაიმეა. ისე კარგად ვარ, არ მტკივარ. რა იყო გოგო? რატო შახრაწილი რატო გაქვს ხმა? რავი გოგო, ჩემმა შვილმა ისე გამაბრაზა. ნიკას მაბრაზებს ხოლმე, არა უშავს.